არა, მან გვინდოდა ეხლა რა ის ხალხს რა ჩვენს. ქალაქი ჩვენია, ქალაქი ჩვენია, ქალაქი ჩვენია. მაინდა-მაინც გაერობაც უნდა. ნატა! ატა! აი აქ არის პოლიცია. თუ კანონებით მივყვებით, ვეუბნები ელემენტარულად, მინდა გაჩვენოთ რამხელა კლდე არის მოჭრილი. ის კაცი მიადგა და გეგმა ბაბუამისმა დაუტოვა ის კლდე და თხრის და თხრის, აქედან არც აიდან არ ჩანს. და იმის ჩვენება გვინდა რა აქვს გაკეთებული იქ. აქ ხდება რა? ტაბახმელამდე ათხარა კლდე და იმის ჩვენება გვინდა პოლიცია აი ეგ არის გამოსული. საპატრულო პოლიციის უფროსისგან არ გვიკვირს, იმიტომ რომ ეს ადამიანი საპატრულო პოლიციის უფროსი თბილისის ემსახურებოდა ადრე სააკაშვილის უკანონო ბრძანებებს, ეს ემსახურება ახალი ხელისუფლების უკანონო ბრძანებებს. გასაკვირი არ არის რომ მას არც საზღვარი აინტერესებს ამ ტერიტორიის, არც ბოტანიკური ბაღის ბედი და არც კანონი. აქ არის პირადი მორჩილება ხელისუფლების უკანონო ბრძანებების. მათ არ იციან საზღვარი სად გადის და საჯარო სივრცეში არ გვიშვებენ. რაც წარმოადგენს კანონდარღვევას. ბატონი მიქიაშვილი ადრე იყო სააკაშვილის პირადი მსახური, ეხლა არის ახალი ხელისუფლების. თბილისის საპატრულოს უფროსი. არა, აი გვიზღუდა გამოსულები არიან ჩემთან. გამოსულები არიან. უკანონობა ხდება იქ, რასაც აი ახლა ეს ხალხი იცავს. უკანონობა იქ ხდება. რომ იმ კაც გონია რომ დაუტოვეს ეს თბილისი და დათხაროს და რაც უნდა ისაკეთოს, ღობოს. აი ეს არის უკანონობა. საჯარო სივრცე. მერი ჩვენ გულებში იჩვენდირებულია უკვე რა. ეგ იმყოფილა ის მერი გინდა დაჭვა რაღაცა ლაპარაკი. აქტივისტებო, მოდით მივაწვეთ და ჩემი და ჩვენ ტერიტორიაზე. ადგილ მონაცვლეობა ჭორვილაში. ჭორვილა რა შემოწევთ? მოვეს დავკაცო. ჩვენ ეხლა როგორ ფიქრობთ, ძალით ესე კი გააპირებთ შესვლას? და აი ესე ძალით შეგვიძლია. და გაიმასკერით, რატო გვეჭიკეებით რა? დაიკავეთ, დისტანცია დაიკავეთ კიდევ. რომელი მუხლი გდალავს უკაცრავად? 150 აღარ ჩვენ ყველაფერი ყოველთვის ყველა სასწავლო. არ გიხსენებიათ არც კანონი, არც რაფერი. ჩვენ პირადად ეს ჩამოკიდებადი შესწავლია რაფერი გავამჩნევთ. კერძო საკუთრება. ეს ეს ნაწილია, მდინარის ნაწილი. მდინარე არა, ბიძინა ივანიშვილი გვიკეტავს სახელმწიფოში კერძო არა, იქ თვითონ გადაგვიყვანო. საჯარო სივრცეში გადაგვიყვანო, გადაგვიყვანო. საკუთარ შვილებს ვუგებით ესე. არ თაგეობთ. საკუთარი შვილების ჰაერს ვუგებით ესე. არა, შვილები შეეკითხებიან სად იყავითო და იტყვიან რომ იქ ვიდექით და უღობავდით გზას. აი ეს არის. ეს არ არის მოვამეობის შესრულება, ეს არის ქვეყნის ღალატია. ქვეყნის ღალატია, ეს არის უკანონო. ვიცი რომ ასრულებს და ვიცი რომ იქ საჯარო სივრცეში გვინდა გადასვლა, აქ ხო არ შევდივართ. გადაგვიყვანეთ მაშინ. ბატონო? რატო ეს ხო საზოგადოებრივი საკუთრებაა? კეთილში არ გავჩერდებით, ჩვენი ჩამოსვლა. არა, თქვენ გადაგვიყვანეთ. მე რანაირად არა, იქ რანაირად არა, ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმისი, რასაც ვიკეთებთ ახლა ყველა პოლიციაც არის დაყიტი ბიძინა ივანიშვილის მიერ. პოლიციას გას და არ მუშებს საჯარო სივრცეში, იმიტომ რომ საქართველოს ძალიან სირცხვილია მეგობრებო, ძალიან სირცხვილია. თქვენ თქვენ მოსახლეები დაფიქსირეთ. აი გეუბნებით. შვილიშვილები პასუხს მოგთხოვენ ამას. ეს არის ვინ აქციაზე ვარ, ჯანში ჩავდგეთ. ნატია, მოდი, რა, ელე, მიდი ჯანები. მოდი ჯაჭ. დავედი! ჯონი. გადამიარეს. ისინი კაკოტრია. Давай, давай, давай. Давай, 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 давай. გოტე რატო დაგაკავე? აი რატომ იკავთ? რატო? არ გაუშვეთ მანქანა, წინ დაუდეთ. წინ დაუდეთ, არ გაუშვეთ ის მანქანა. რატო კიდე? რატო მეჭერა? არა, ვინ წინ ვინ მაშინ გაიკეთე რა გვერდზე. ხო ვინ არის? საიდან მოკიდა? გიო, შენი რა გიო, ზოლი სადა? გიო, ეს ეგ მომის რა. მოდი მანქანა გესუდი. ჩასი მანქანა მოდი, შენი მანქანა გამოიყვანე. ალეკო! ზვიად! ეს ვინ დააკავეს? ეს ვინ დააკავეს? აბა ჩვენ ჩაუჯეთ. არა, ორივე არ დახვდით, გაბოდი. ერთი წუთი გამიშვი. ყურადღებით იყავ. დავიდე. გარე გამიშვი. გარე გაცი. არ გაგიშავ. არა, ცუდად აღარ ვერ სასწავლოს გამო. 16-12 ვარ, 16 ვარ. ვერ გაიგო. შესვლას არ იშვებდნენ თქვენ ტერიტორიაზე. მეუბნები, მითხარი. დალები დადალა დალობდანი. დალობდანი. ჩვენია, ქალაქი, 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 ჩვენია. ელა აბა.